აღდგომის დღესასწაულთან დაკავშირებით 8 და 9 აპრილს სასაფლაოს მიმართულებით ტრანსპორტით გადაადგილების მარშრუტი იცვლება. ქალაქის ცენტრალურ სასაფლაოსთან მისვლა სამხრივი მიმართულებით იქნება შესაძლებელი, კერძოდ ტრანსპორტით მოძრაობა მხოლოდ ბაგრატიონის, შავშეთის, მესხისა და გოგოლის ქუჩების გავლით იმოძრავებენ. ასევე 7 საათიდან 23 საათამდე 11 მუნიციპალური ავტობუსი მგზავრებს უფასოდ მოემსახურება. ტრანსპორტი 12-წუთიანი ინტერვალით სავაჭრო ცენტრ ბათუმიდან ბაგრატიონის, ჯავახიშვილის, ლერმონტოვის, პუშკინის, მელიქიშვილის, ბარათაშვილისა და შავშეთის ქუჩების გავლით ფერიის სასაფლაომდე იმოძრავებს.